მოგესალმებით კოლეგებო, USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამისა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სახელით. დღევანდელი ჩვენი ტრენინგი სხანგრძლივობა დაახლოებით იქნება 2 საათი და მე სოფი კოლობჟანიძე და ჩემი კოლეგები ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან წარუძღვებით ამ შეხვედრას. შეგნებულად ჩვენ და დასაწყისში არ ვასახელებთ თემას, რომელ თემაზედაც იმ კონკრეტულ თემას, რომელ თემაზედაც ჩვენ გვექნება ტრენინგი, მოდით ერთად წავიკითხოთ ახლა პატარა ოთხრობა, ეგრეთ წოდებული ყვავის სკოლა და ერთად მივიდეთ იმ დასკვნამდე, თუ რას შეიძლება შეეხებოდეს დღევანდელი ტრენინგი და როგორ უკავშირდება ეს მოთხრობა ჩვენი დღევანდელი შეხვედრის თემას. მართსადამე მე ვკითხულობ მოთხრობას და ძალიან გთხოვთ ყველა ყურადღებით ვადევნოთ თვალყური. გაზაფხულის ერთი მშვენიერი დღე იყო. ფრინველები იშენებდნენ ბუდეებს და ემზადებოდნენ თავიანთი პატარებისთვის. ერთ დღეს ტყეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ყვავმა სკოლის გახსნა და ფრინველებისთვის ენის სწავლება მოისურვა. ჩიტები ყვავთმსასწავლებლად მიფრინდნენ. ყვავმა დაიწყო სწავლება. ჯერ ბეღურას დაუძახა. მან ბეღურას ძლიერად ჩაუნისკარტა და თქვა: "გარ, გარ, გარ." ბეღურა თავის ენაზე აჭიკჭიკდა. ჭიკჭიკ. ყვავს არ მოეწონა და გაბრაზდა. "არა, გარ." ჭიკჭიკ. ჯღაჟიკ, ჯღაჭიკ, ჭირიკ. ყვავმა ისევ ჩაუნისკარტა ბეღურას და თქვა: "მოაცილეთ ეს ობოლი, დაუძახეს მწყერს." მან თავი დაუხარა ყვავს ისე, რომ ნისკარტის წვერი მიწას დაჰკრა. ამჯერად ყვავმა ბრძანების კილოთი თქვა. "აბა, შენ გამოთქვი გარგარ." წყერის სიმღერა ყველგან გავრცელდა. ბილ ბილიკ. ყვავმა გაბრაზებულმა იყვირა. "არა, ასე არ გამოვა. შენ უნდა გამოთქვა გარ, ხმამაღლა გამოთქვი." წყერს არ შეეძლო ყვავის ენაზე სიმღერა და ისევ საწყლად გაიმეორა. ყვავმა ამჯერად წყერსაც ჩაუნისკარტა და სკოლიდან გააგდო. თუთიყუშმა ყვავის სიტყვების გამეორება დაიწყო. ყვავი კმაყოფილი დარჩა და თუთიყუშს მადლობა გადაუხადა. ახლა მან ბულბულებს მიმართა. "ტყუილად ნუ იმღერებთ, ვიცი რომ მეტი ხმა არ გაქვთ. გონიათ ხმამაღლა მღერით? თუ გამბედაობა გაქვთ, ეს ჩემსავით გამოთქვით. ჭიკ ჭიკ კი ჭივი, ჭიკ კი ჭივი, ჭიკ კი ჭივი." იმღერეს ბულბულებმა და უცებ გაფრინდნენ. მათ არ სურდათ თავიანთი ტკბილი გალობის ყვავის ენით შეცვლა. იმის მერე ფრინველები აღარ მოსულან სკოლაში. დარჩნენ მხოლოდ ყვავი და ყვავის ენაზე მოსაუბრე თუთიყუშები. მათ ძალიან მოსწონდათ ერთმანეთი, რადგან ერთ ენაზე ლაპარაკი და სიმღერა შეეძლოთ. აი მეგობრებო, ეს იყო ჩვენი მოთხრობა და მოდით ეხლა ყველანი ერთად დავფიქრდეთ. რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს ამ მოთხრობას ჩვენი ტრენინგის დღევანდელ თემატიკასთან? დავფიქრდეთ ყველანი და შემდეგ უკვე ერთად გავცეთ პასუხი შემდეგ კითხვებს. აი ნახეთ იგივე სურათი. თქვენ სლაიდზე ხედავთ ფოტოს და შეიძლება ამ სურათმაც გიბიცკოთ თქვენ იმ კითხვების პასუხისკენ, რა კითხვებიც ახლა გამოვა ეკრანზე. და მოდით დაფიქრდით, რა ტიპის მრავალფეროვნება შეიძლება შეგხვდეს ჩვენ საკლასო ოთახში. თქვენ როგორც პედაგოგებს, რა ტიპის მრავალფეროვნება გხვდება საკლასო ოთახში? საკუთარი გამოცდილებიდან მოდით დავფიქრდეთ, როგორ ვუზრუნველყოფთ თითოეული მოსწავლეების ჩართულობას სასწავლო პროცესში და როგორ ვავლენთ მათ თავისებურებებს და როგორ ვიყედებთ აღნიშნულ ინფორმაციას სასწავლო აქტივობების
დასაგეგმად და პროცესის წარსამართავად. აი დღეს შევეცდებით, რომ ჩვენ პასუხი გავცეთ ჩვენ ტრენინგზე ყველა ამ კითხვას. აქედან გამომდინარე, ჩვენი დღევანდელი ტრენინგის მიზანი იქნება და განსახილველი საკითხები იქნება მოსწავლეზე ორიენტირებულ სასწავლო პროცესში დიფერენცირებული მიდგომის გამოყენება და დიფერენცირებული მიდგომის მნიშვნელობა და მეორე ჩვენ პირველ სესიაზე ვისაუბრებთ ამ საკითხებზე და მეორე სესიაზე ჩვენ დავკონკრეტდებით კონკრეტულ საგანზე და ვისაუბრებთ დიფერენცირებაზე ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილზე. ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლა-სწავლების პროცესში. მოდით ახლა საკუთარი გამოცდილებიდან დავფიქრდეთ და პასუხი გავცეთ დებულებებს. თქვენ თვითონ ჩაინიშნეთ თქვენს ბლოკნოტებში თქვენი საწერი კალმებით, მითია თუ რეალობა ის დებულებები, რომელი დებულებებიც გამოჩნდება ეკრანზე. მოდი ვნახოთ პირველი დებულება. პირველი დებულება. ყველა მოსწავლისთვის ინდივიდუალური დავალებების შეთავაზება. მითია თუ რეალობა. მეორე დებულებას შევხედოთ. მოსწავლეთა მუდმივი ჯგუფების შექმნა მათი აკადემიური მიღწევების მიხედვით. მესამე დებულება, აქტივობები, რაც მოიაზრებს ყველა მოსწავლის ჩართვას სასწავლო პროცესში, მიუხედავად მათი განსხვავებული სწავლის სტილის, ინტერესების და მზაობისა. შემდეგ დებულებას მოვუსმინოთ, განსაკუთრებული ყურადღების გამოჩენა სირთულეების მქონე მოსწავლეებისადმი. გავაკეთოთ არჩევანი მითია თუ რეალობა. მეხუთე დებულება, იმის აღიარება, რომ ყველა მოსწავლე პიროვნება განსხვავებული გამოცდილებით, ინტერესებითა და შესაძლებლობებით. თემის შესწავლისას ყოველი მოსწავლის მხარდაჭერა განმავითარებელი შეფასებისა და დიფერენცირებული სტრატეგიების გამოყენებით. გავაგრძელოთ და მეექვსე დებულებას მოვუსმინოთ. ერთი სასწავლო აქტივობის შეთავაზება ყველასთვის. შემდეგი დებულება, სწავლის პროცესის გააზრებულად აგება, რაც ყველა მოსწავლეს დაეხმარება ცოდნის დაუფლებაში. მაგალითად, მოსწავლეებისთვის სხვადასხვა სირთულის ინტერესების სხვადასხვა სირთულის დავალებების შესრულება შორის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა, ან საკუთარი ინტერესების შესაბამისი დავალების შესრულების არჩევანის შესაძლებლობა. და მერვე დებულება, რამდენიმე სახის საშინაო დავალების შეთავაზება. საიდანაც თავად მოსწავლეს შეუძლია არჩევანის გაკეთება. ჩვენ იმედი მაქვს, რომ გააკეთეთ არჩევანი, მითია თუ რეალობა, და ჩვენი სესიის განმავლობაში თითოეულ დებულებაზე შევჩერდებით, გავაკეთებთ აქცენტს და ამ ცხრილს ჩვენ დავუბრუნდებით სესიის box. ვიდრე პასუხს გასცემთ მითია თუ რეალობა დავალების შეკითხვებს, მოდით განვიხილოთ თუ რა მნიშვნელობა აქვს დიფერენცირებულ მიდგომას მოსწავლეზე ორიენტირებულ სასწავლო გარემოში. ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით მოსწავლეზე ორიენტირებული მიდგომა ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მეთოდიკურ ორიენტირად გამოიყოფა. სწავლა-სწავლების პროცესში არანაკლებ მნიშვნელოვანია მოსწავლეთა თანასწორ უფლებიანობის დაცვა. თანამედროვე სტანდარტები დიდწილადაა მიმართული განათლების ჰუმანიზაციისაკენ,
ამ მოთხოვნის შესრულების ეფექტური საშუალება სწავლებისადმი დიფერენცირებული მიდგომა. დიფერენციაცია ლათინური სიტყვა და ნიშნავს განსხვავებას, დაყოფას. ხოლო დიფერენცირებული სწავლება არის განათლებაში პიროვნებაზე ორიენტირებული პარადიგმის რეალიზაცია, შემსწავლელის ნიჭის, მიდრეკილებისა და ინტერესების ორმხრივ გათვალისწინება. ეს არის ყველა ტიპის შემსწავლელის პიროვნული და პროფესიული განვითარების ხელშეწყობა, თითოეული შემსწავლელის გამოცდილების, აქტუალური და უახლოესი განვითარების ზომის გათვალისწინება და შესაბამისი ფიზიკური და ემოციური გარემოს შექმნა. შემსწავლელთა საჭიროებებზე სასწავლო პროცესის მორგება ერთსა და იმავე ჯგუფში სხვადასხვა ინდივიდთან და ან მცირე ჯგუფთან განსხვავებული აქტივობების, მეთოდებისა და რესურსების გამოყენება. სწორედ ამიტომ ჰოვარდ გარდნერმა დიფერენცირებას უწოდა „ფანჯარა შესაძლებლობების სამყაროში“. ყველაზე დიდი შეცდომა, რომელსაც გასულ საუკუნეებში სწავლებაში უშვებდნენ, იყო ის, რომ ყველა საგანს ერთნაირად ასწავლიდნენ და ყველა მოსწავლეს უდგებოდნენ ისე, თითქოს ისინი ერთი ინდივიდის განსხვავებული ვარიაციები ყოფილიყვნენ. თუმცა ყველა მოსწავლის ჩართვა სასწავლო პროცესში ნიშნავს, რომ ვიცავთ მოსწავლეების თანასწორობას და თანაბარ წვდომას განათლებაზე, თანასწორობა არ ნიშნავს, რომ ყველა მოსწავლეს ვთავაზობთ ერთნაირ სტრატეგიებს და აქტივობებს დასახული მიზნების მისაღწევად. უფრო თვალსაჩინო რომ იყოს, მოდით დავაკვირდეთ სურათებს. პირველ სურათზე მოცემული პირები არათანაბარ პირობებში არიან ჩაყენებული. მათი მიზანია გადაადგილდნენ და მიაღწიონ დანიშნულების ადგილს. მაგრამ გადაადგილების საშუალება ამ შემთხვევაში ველოსიპედი ყველასთვის ერთი ზომისაა, რაც სირთულეებს უქმნის განსხვავებული სიმაღლისა და შესაძლებლობების მქონე პირებს. დაბალი პირისთვის ის მეტისმეტად მაღალია, მაღალი პირისთვის კი მეტისმეტად პატარა ზომისაა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის კი სრულიად გამოუსადეგარი. თუ შევადარებთ პირველ სურათს მეორე სურათთან, დავინახავთ, რომ ველოსიპედი მორგებულია თითოეული პირის კონკრეტულ საჭიროებაზე. თუ ამ მაგალითს გამოვიყენებთ სასწავლო კონტექსტთან მიმართებაში, დავინახავთ, რომ მასწავლებელი განსხვავებული ტიპის მოსწავლეებს ხელს უწყობს საერთო მიზნის მიღწევაში მათთვის შესაფერისი სტრატეგიების გამოყენებით. საკლასო ოთახში ყავს განსხვავებული შესაძლებლობების მქონე მოსწავლეები. ზოგიერთ მოსწავლეს მასწავლებლის მხრიდან შეიძლება სხვადასხვა სახის დახმარება დასჭირდეს. ეს შეიძლება იყოს ფიზიკური რესურსი, როგორც ხედავთ სურათზე, მასწავლებელი მოწაფეს აწოდებს ხარაჩოს, ანუ გარკვეულ ტიპეს, რათა მისწვდეს ფანქარს. ანუ მასწავლებელი სწავლის პროცესში მოსწავლეებს იმ სახის დახმარებას აწვდის, რაც მათთვის აუცილებელია მიზნის მისაღწევად. ჩვენ განვიხილეთ, თუ რა არის დიფერენცირების არსი. მოდით ახლა შევეხოთ იმას, თუ რა შეიძლება იყოს დიფერენციაციის საგანი. ანუ რისი დიფერენცირება ხდება. ეს შეიძლება იყოს შინაარსი, პროცესი, პროდუქტი და გარემო. განვიხილოთ თითოეული მათგანი ცალ-ცალკე. როდესაც მასწავლებლები შინაარსის დიფერენცირებას ახდენენ, მათ შეუძლიათ ადაპტირება მოახდინონ იმისა, თუ რაც უნდა ისწავლონ მოწაფეებმა და ასევე შეცვალონ მოსწავლეების მიერ ცოდნის გაგების და უნარების დაუფლების გზები. მაგალითად, მასწავლებელმა შეიძლება გამოიყენოს სხვადასხვა ტექსტი ან ერთი და იგივე ტექსტის ვარიანტები, რომლებიც დიფერენცირებულია დონეების მიხედვით და შესაფერისია განსხვავებული მზაობის მქონე მოსწავლეებისთვის. დიფერენცირების კიდევ ერთ მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ ტექსტებისთვის ვიზუალური საყრდენების, მაგალითად რუკების და გრაფიკული ორგანიზატორების თანდართვა. ასევე შეიძლება მოსწავლეებისთვის შინაარსის განსხვავებული გზით მიწოდება. ზოგს მივაწოდოთ მასალას მენითი მოდალობით, ზოგს ბეჭდური სახით და ზოგსაც კიდევ ელექტრონული წყაროების საშუალებით. მართალია შინაარსი დიფერენცირებულია, მაგრამ ყველა მოსწავლის მიზანი ერთია: მიაღწიოს სტანდარტით განსაზღვრულ შედეგებს.
სწავლების პროცესს რაც შეეხება, ესეც დიფერენცირების საგანი გახლავთ და რას ნიშნავს ეს კონკრეტულად განვიხილოთ. როგორ ვეხმარებით მოსწავლეებს სწავლაში? როგორ არის პროცესი ორგანიზებული? მოსწავლეები ინდივიდუალურად აკეთებენ დავალებას თუ თანამშრომლობით წყვილებში, მცირე ან დიდ ჯგუფებში? ჯგუფები ჰომოგენური პრინციპით არის დაკომპლექტებული, ანუ ერთნაირი მსაუბრის მქონე მოსწავლეები არიან ერთად თუ ჰეტეროგენული პრინციპით, რაც გულისხმობს განსხვავებული მსაუბრის მქონე მოწაფეების ერთად მუშაობას ამ თუ იმ დავალებაზე. დავალებათა ტიპები შეიძლება იყოს მრავალფეროვანი, კვლევითი ან პრობლემაზე ორიენტირებული დავალებები, ესეები, რეფერატები, პრეზენტაციები და სხვა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შემოქმედებითი პროდუქტის, რომელიც მოსწავლემ ნასწავლის სადემონსტრაციო უნდა შექმნას დიფერენცირება. ამ შემთხვევაში მოსწავლის არჩევანის შესაძლებლობას ვაძლევთ თუ რა გზით წარმოადგენს შესასრულებელ დავალებას. მაგალითად, ერთსა და იმავე საკითხზე მოსწავლეებმა შეიძლება წარმოადგინონ ზეპირი მოხსენება ან შექმნან მაკეტი, ან კოგნიტური დიაგრამა შეადგინონ, ან ესე დაწერო. რაც შეეხება გარემოს, დიფერენცირებული სწავლება იწყება უსაფრთხო და პროდუქტიული სასწავლო გარემოს შექმნით, სადაც თითოეულ მოსწავლეს შეუძლია იკვლიოს და ისწავლოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარემო მოწაფეებისთვის იყოს კომფორტული, მათთვის შესაფერისი, შესაძლებლობებიდან და დავალების ტიპიდან გამომდინარე. შეიძლება ჩატარდეს, შეიძლება მოწაფეები სწავლობდნენ ტრადიციულ საკლასო ოთახში, ან ტექნოლოგიებით აღჭურვილ სასწავლო ოთახებში, ბიბლიოთეკაში, ბუნებაში, სადაც ისინი არაფორმალურ გარემოში ფორმალური მიზნების შესრულებას შეძლებენ. ჩვენ ვისაუბრეთ თუ რა იყო დიფერენცირების საბანი. მოდით ახლა გადავიდეთ დიფერენცირების საფუძველზე. თუ მოსწავლეები არ სწავლობენ ჩვენი მეთოდებით, მაშინ ვასწავლოთ ისე, როგორც ისინი სწავლობენ. მაგრამ იმისთვის, რომ ეს მასწავლებელმა შეძლოს, იგი უნდა იცნობდეს შემსწავლელის პროფილს, ინტერესებს და მზაობას. რისგან შედგება შემსწავლელის პროფილი? ეს გახლავთ: სწავლის სტილი, გონებრივი მიდრეკილებები და კულტურა. მოდით განვიხილოთ თითოეული მათგანი ცალ-ცალკე. დავიწყოთ სწავლის სტილით. სწავლის სტილის მრავალი კლასიფიკაცია არსებობს, რომელთა შორის ერთ-ერთია შეგრძნებების მიხედვით სწავლის მიდრეკილებების განსაზღვრა. მოსწავლე უკეთ სწავლობს, როცა ინფორმაციას ხედავს. ამიტომ მასწავლებელი მოსწავლეს აჩვენებს იმ ინფორმაციას, რომლის სწავლებაც სურს. სწავლის ამ სტილს ვიზუალური ეწოდება. ასეთი ტიპის მოსწავლეებისთვის გაცილებით უფრო კარგად აღსაქმელია ინფორმაცია, როცა მასწავლებელი იყენებს გრაფიკულ ორგანიზატორებს, სქემებს, დიაგრამებს, ელექტრონულ პრეზენტაციებს და სხვა საკითხის ილუსტრაციისათვის. არსებობს სწავლის ისეთი სტილი, როცა მოსწავლე ინფორმაციას უპირატესად სმენითი შეგრძნებებით აღიქვამს და სმენითი ანალიზატორით გადაამუშავებს. ბუნებრივია, ეს უნდა გაითვალისწინოს მასწავლებელმა და შესთავაზოს ახალი მასალა სმენითი ფორმით. ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მასწავლებლის ხმას, მის ისეთ მახასიათებლებს, როგორიცაა ტონი, სიმაღლე, ტემბრი და ექსპრესიულობა. გარდა მასწავლებლის საუბრისა, ფართოდ უნდა იქნეს გამოყენებული აუდიო ჩანაწერები, პოდკასტები და ასე შემდეგ. ყოველივე ეს კი ხელს უწყობს მასალის უკეთ აღქმასა და გააზრებას. განვიხილოთ კინესთეტიკური სწავლის სტილი. კინესთეტიკური შემსწავლელები სწავლობენ ურთიერთქმედებით და კეთებით. კინესთეტიკურ მოდალობას განმარტავენ როგორც მსხვილი და ნატეფი მოტორიკისა და შეხების გრძნობის აქტიურ გამოყენებას სწავლის პროცესში. კინესთეტიკური მოდალობის მქონე მოსწავლეებისთვის განსაკუთრებულ სიძნელეს წარმოადგენს გაკვეთილზე დიდხანს უმოძრაოდ ჯდომა. მაშინ, როცა ისინი გაცილებით მეტ სწავლობენ, როდესაც არ აქვთ შეზღუდული მოძრაობის სურვილი.
ასეთი სტილის მქონე მოსწავლეებისთვის სასურველია ექსპერიმენტებში მონაწილეობა, როლური თამაშები, ნებისმიერი აქტივობა, რაც უზრუნველყოფს მათ ფიზიკურ აქტიურობას გონებრივთან ერთად. არსებობენ ადამიანები, რომლებიც უკეთ სწავლობენ, როცა წერენ ან კითხულობენ. ამის გათვალისწინებით მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელმა ხშირად მისცეს მოსწავლეებს ისეთი დავალებები, რომლებიც წაკითხვას, ჩანაწერების გაკეთებას, წერილობით პასუხის გაცემას მოითხოვს. ასეთი ტიპის შემსწავლელებს უნდა მივცეთ შესაძლებლობა, მაგალითად მოსმენის ან კითხვის დროს ბარათებზე გააკეთონ ჩანიშნები, ტექსტში ხაზი გაუსვან მნიშვნელოვან ნაწილებს, მინდვრები გამოიყენონ კომენტარებისათვის და ასე შემდეგ. რეალურ სასწავლო კონტექსტში მრავალრიცხოვანი კლასები ყავს და კლასში აუცილებლად აღმოჩნდება ერთი მოწაფე, რომელიც განსხვავებული სტილის მატარებელი იქნება. შესაბამისად, ოპტიმალური გამოსავალია, რომ დასამუშავებელი შინაარსი, ინფორმაცია მაქსიმალურად მრავალი სახით იყოს მიწოდებული. მაგალითად, ახალი მასალა მივაწოდოთ არა მარტო საუბრით, არამედ სლაიდ-შოუთიც. სმენითი სტილის მოსწავლეები საუბარს მოუსმენენ მაშინ, როცა ვიზუალური შემსწავლელები სლაიდ-შოუზე გაამახვილებენ ყურადღებას. შემსწავლელის პროფილის მეორე კომპონენტი გახლავთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, გონებრივი მიდრეკილებები. ამერიკელი ფსიქოლოგი ჰოვარდ გარდნერი, მრავალმხრივი ინტელექტის თეორიის ავტორი, დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ინტელექტუალური შესაძლებლობების გათვალისწინებას სწავლა-სწავლების პროცესში. იგი ამბობს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელი თითოეულ მოწაფეს ინდივიდუალურად მიუდგეს. იგი უნდა ცდილობდეს ბავშვის ხასიათის ამოცნობას და იმის გარკვევას, რით განსხვავდება ერთმანეთისაგან მათი ინტელექტუალური შესაძლებლობები. რაც მთავარია, ხელს უწყობდეს მოსწავლეებს მათი შესაძლებლობების ზედმიწევნით ეფექტურად გამოყენებაში. ჰოვარდ გარდნერის თანახმად არსებობს ინტელექტის 9 ერთმანეთისაგან განსხვავებული სახეობა. ყოველ ადამიანს რამდენიმე სახეობის ინტელექტი აქვს, ამასთან ყოველი მათგანის მიდრეკილება სხვადასხვა ინტელექტისადმი სხვადასხვანაირია. სკოლის მასწავლებელს უნდა ესმოდეს ეს, რათა მოსწავლეებს ნიჭის მრავალმხრივი წარმოჩენისა და განვითარების შესაძლებლობა მისცეს მრავალფეროვანი აქტივობების საშუალებით. ლინგვისტური ინტელექტის მქონე ადამიანებს აქვთ კარგი საუბრის უნარი, შეუძლიათ კითხვა, წერა, იოლად სწავლობენ უცხო ენებს, მასწავლებელმა უნდა დაგეგმოს მათთვის ისეთი აქტივობები, რომლებიც მოითხოვს ზეპირ გამოსვლას, მოთხრობის დაწერა, სიტყვების თამაში და ასე შემდეგ. მათემატიკურ ლოგიკური ინტელექტის მქონე ადამიანებს აქვთ აბსტრაქტული ამოცანების, ამოხსნის, ანალიზის, მათემატიკური და მეცნიერული პროცესების გაგების კარგი უნარი. მათ შეიძლება შევთავაზოთ პრობლემაზე ორიენტირებული დავალებები, ლოგიკური თამაშები, ექსპერიმენტული კვლევების დაგეგმვა და ჩატარება. ვიზუალურ სივრცით ინტელექტის მქონე ადამიანებს აქვთ ვიზუალური სამყაროს ზუსტი აღქმის და ვიზუალური გამოცდილების გამოყენების კარგი უნარი. მათთვის შეიძლება გამოვიყენოთ დავალებები, რომლებიც მოიაზრებს დახატვას, გამოძერწვას, პოსტერების, ანიმაციების დამზადებას, დიაგრამების შექმნას და დაფის თამაშებით თამაშს. სხეულებრივ კინესთეტიკური ინტელექტის ადამიანებს აქვთ სხეულის მართვის, მისი მოძრაობების კონტროლისა და შეცვლის კარგი უნარი. ისინი ყველაზე უკეთ კეთების პროცესში, ანუ აქტიური სწავლებით, მოძრაობებით, სამუშაოს ხელით შესრულების დროს სწავლობენ. მათ შეიძლება შევთავაზოთ როლური თამაშები, მოდელების აგება და სხვა. მუსიკალური ინტელექტის მქონე ადამიანებს აქვთ ბგერი სიმაღლის, ტონის, რიტმისა და შეგრძნების კარგი უნარი. მათ უადვილდებათ მუსიკის საშუალებით სწავლა, აზრისა და გრძნობების გამოხატვა. ამ ინტელექტის მქონე მოწაფეებისთვის მიზანშეწონილია ისეთი დავალებების მიცემა, როგორიცაა სიმღერების, პოდკასტების, სარეკლამო მელოდის და ასე შემდეგ შექმნა.
ინტერპერსონალური ინტელექტის მქონე ადამიანებს აქვთ საკუთარი საქმის კარგად დაუფლებისა და სხვების მოტივირების უნარი. მათ შეუძლიათ თანა განცდა. ისინი ყველაზე უკეთ სხვებთან ურთიერთობისას სწავლობენ ჯგუფურ აქტივობებში და მონაწილეობას იღებენ დისკუსიებში, დებატებში და სხვა. ინტრაპერსონალური ინტელექტის მქონე ადამიანებს კი აქვთ თავისი თავის შეცნობის, საკუთარი ცხოვრებისა და სწავლის პროცესის მართვის უნარი. ისინი ყველაზე უკეთ დამოუკიდებლად სწავლობენ, უყვართ რეფლექსია, შესაბამისად მათ შეიძლება შევთავაზოთ რეფლექსიური დღიურის ან ბლოგის წარმოება, თვით შეფასება, პროფილის შევსება, ასე შემდეგ. ნატურალისტური ინტელექტის მქონე ადამიანებს შესწევთ ბუნებისა და გარე სამყაროს წვდომის უნარი. მათ შეიძლება შევთავაზოთ ცხოველების კოლაჟის შექმნა, განძის ძიება ბუნებაში, ჰერბარიუმის დამზადება, ბუნების მოვლენებზე დაკვირვების დღიურის წარმოება, გარემოს დაცვის პროექტებში მონაწილეობა და სხვა. ეგზისტენციალური ინტელექტის მაღალი დონის მქონე ადამიანები ხშირად უფრო ღრმად, ფილოსოფიურად ფიქრობენ ყოველდღიურ მოვლენებზე და ეცებენ პასუხებს კითხვებზე. რატომ ვართ სამყაროში? რა არის ჩვენი მიზანი? მათთვის სასურველია საზოგადოებრივ და საქველმოქმედო პროექტებში მონაწილეობა. სასწავლო პროფილის მესამე შემადგენელი ნაწილია კულტურული თავისებურებები, რომლის ცოდნაც არანაკლებ მნიშვნელოვანია სასწავლო პროცესის ეფექტური განხორციელებისთვის. ვიცით, რომ კულტურები განსხვავდება ერთმანეთისაგან სხვადასხვა განზომილების მიხედვით, მაგალითად არსებობს ინდივიდუალური კულტურები და კოლექტიური კულტურა. კოლექტიურ კულტურაში პასუხისმგებლობა ჯგუფზე ნაწილდება, მაშინ როცა ინდივიდუალისტურ კულტურაში მთავარია ინდივიდი, რომელიც დამოუკიდებელია და პასუხისმგებლობას იღებს საკუთარ ქმედებაზე. მასკულინური კულტურებისთვის ამოსავალია შეჯიბრი და რაოდენობა, მისი დევიზია ცხოვრება სამუშაოსთვის. მაშინ როცა ფემინისტური კულტურისთვის მნიშვნელოვანია თანამშრომლობითი ურთიერთობები და ცხოვრების ხარისხი. მისი დევიზი გახლავთ მუშაობა სიცოცხლისათვის. ძალაუფლების მაღალი ინდექსის მქონე, ანუ იერარქიული კულტურა ხასიათდება ძალაუფლების არათანაბარი გადანაწილებით. დემოკრატიულ, ანუ ძალაუფლების დაბალი ინდექსის მქონე კულტურაში ძალაუფლებისადმი ლოიალური დამოკიდებულება შეინიშნება, რის გამოც პიროვნებები მეტნაკლებად თანაბარი უფლებებით სარგებლობენ, გადაწყვეტილების მიღებაში ინდივიდების ჩართულობა ამოსავალი წერტილია. გაურკვევლობის თავიდან აცილების განზომილება გულისხმობს, თუ რამდენად მარტივად უმკლავდება კულტურა მოულოდნელობებს, სიახლეებს. გაურკვევლობის თავიდან არიდების მაღალი მისწრაფების მქონე კულტურებში ადამიანები გრძნობენ სიცხადის და წესრიგის საჭიროებას. მათ არ უყვართ წესების დარღვევა, მეორე მხრივ გაურკვევლობის თავიდან აცილების დაბალი მისწრაფების კულტურებში ცვლილებები და სარისკო გადაწყვეტილებები უფრო ადვილად მიიღება. რაც შეეხება გრძელვადიანი და მოკლევადიანი ორიენტირების მქონე კულტურებს, მოკლევადიანისთვის აწმყო არის ამოსავალი, ხოლო გრძელვადიანი ორიენტაციის მქონე კულტურისთვის მნიშვნელოვანია მომავალი. კულტურები ერთმანეთისაგან განსხვავდება დროის აღქმის კუთხითაც. ზოგი არის მონოქრონული კულტურა, სადაც ერთ ჯერზე ერთ საქმეს აკეთებენ და შემდეგ გადადიან სხვა საქმეზე, და პოლიქრონული კულტურა, რომლის დროსაც ერთდროულად რამდენიმე საქმე კეთდება. მონოქრონული კულტურის მქონე ადამიანებისთვის დრო იზომება, მათთვის დრო ფულია, ხოლო პოლიქრონული კულტურის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ადამიანი არ უნდა იყოს დროის მსახური. დაბალი კონტექსტის მქონე კულტურებში კონტრაქტით რეგულირდება საქმიანი ურთიერთობები. მისი ყველა დეტალი უნდა იყოს თითოეული მხარისთვის გასაგები და ზუსტად ფორმირებული. განსხვავებით მაღალი კონტექსტის მქონე კულტურებისა, სადაც შეთანხმებები დამოკიდებულია ინტუიციაზე, ტრადიციებსა და სიტუაციაზე. კულტურები ასევე განსხვავდებიან ერთმანეთისაგან არავერბალური საშუალებების გამოყენებით. ზოგიერთ კულტურაში
კომუნიკაციისას აუცილებელია სტაბილური თვალის კონტაქტი. Zogan, droda droa saqiro misi shenarchuneba, aseve arsebobs kulturebi, sadats tvalis kontakts eridebia. Meore mishnovani ram, rats unda gvaxsodes araverbalur sashvalebebtan dakavshirebit aris is, rom ertsa da imave zhests sheidzleba hkondes ganskvabuli datirtva svadasva kulturashi. Zogan dadebitia da zogan uarqopiti. Kulturebi ertmanitsagan ganskvadebian proksemikit. Ანუ იმის მიხედვით თუ რა მანძილია დასაშვები კომუნიკაციისას. Არის კულტურები, სადაც კომუნიკანტებს შორის დასაშვები მანძილი მეტისმეტად დიდია, რომლის გადალახვაც პირად სივრცეში შეჭრად ითვლება და პირიქით. Არის კულტურები, სადაც დასაშვები მანძილი ინტერაქციის მონაწილეებს შორის შედარებით მცირეა ან ძალიან მცირეა. Კულტურები იყოფა შეხების თვალსაზრისითაც. Ზოგ კულტურაში შეხება არ არის დაშვებული, ზოგან კი კომუნიკაციის ერთ-ერთი დამახასიათებელი ფაქტორია. Ზოგი კულტურა უფრო აქტიურია და ფიზიკურ ქმედებაზე ორიენტირებული, ვიდრე სხვა კულტურები, რომლებიც ნაკლები ფიზიკური აქტიურობით გამოირჩევიან. Კულტურები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან გრძნობების გამოხატვის თვალსაზრისითაც. Ზოგ კულტურაში გრძნობებს მათ შორის უარყოფით აშკარად და დაუფარავად გამოხატავენ. ზოგი კულტურა კი გამოირჩევა თავდაჭერილობით და ზომიერებით. რატომ არის საჭირო კულტურული თავისებურებების გათვალისწინება დიფერენცირებულ სასწავლო გარემოში? კულტურა აყალიბებს სწავლის მოდელებს. კულტურის მახასიათებლები გავლენას ახდენს მოსწავლის სწავლასა და მის ქცევაზე. Მაგალითის სახით შეიძლება ვთქვათ, რომ ინდივიდუალისტური კულტურის წარმომადგენელს შეიძლება ერჩივნოს დავალების დამოუკიდებლად შესრულება. ან ძალაუფლების დაბალი ინდექსის მქონე კულტურის წარმომადგენელი შეიძლება მასწავლებელს მოეჩვენოს როგორც ზედმეტად თამამი, გაბედული, მისტამი არაპატივისმცემელი. Თუ მოწაფის კულტურა თვალით კონტაქტს თავს არიდებს, მაშინ შესაძლებელია ეს მოწაფე მასწავლებელს არ უყურებდეს, რის გამოც მასწავლებელმა ჩათვალოს, რომ იგი მას არ უსმენს და ასე შემდეგ. Თუმცა ზოგი სწავლის მოდელი შეიძლება უფრო თვალსაჩინო იყოს რომელიმე კულტურაში სხვასთან შედარებით, თვითონ ერთი კულტურის ფარგლებში შეიძლება შეინიშნებოდეს უამრავი ვარიაციები. არ უნდა ჩავთვალოთ, რომ საერთო კულტურული ფონის მქონე ყველა მოსწავლე ან უმრავლესობა მოსწავლეებისა ერთნაირად ისწავლის, მაგრამ ამავდროულად უნდა შევქმნათ საკლასო ოთახები, რომლებიც პატივს ცემს მოწაფების კულტურით განპირობებულ სწავლის უპირატეს სტილს. მნიშვნელოვანია, რომ სხვადასხვა კულტურული ფონის მქონე მოსწავლეები მივიღოთ და მათ მხარი დავუჭიროთ. Და რომ შევაჯამოთ შემსწავლელის პროფილი, ანუ სწავლის სტილი, გონებრივი მიდრეკილებები და კულტურული მახასიათებლების გათვალისწინება, დადებით გავლენას ახდენს მოწაფეების განვითარებაზე, როგორც პიროვნულ, ისე აკადემიურ განვითარებაზე, მათ მოტივაციაზე და სწავლის ეფექტიანობაზე. სწავლებაში დიფერენცირებული მიდგომა ითვალისწინებს ისეთი გაკვეთილების დაგეგმვას, სადაც თითოეულ მოსწავლეს იმ გზით შეეძლება სწავლა, რაც მისთვის ყველაზე უფრო პროდუქტიულია. როგორც უკვე მოგახსენეთ, მე ვისაუბრებ დიფერენცირების საფუძველზე, რა შეიძლება იყოს დიფერენცირების საფუძველი და პირველი, რაც ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ, ეს არის მოსწავლეთა ინტერესების გათვალისწინება. ყველანი თანხმდებით, რომ როდესაც ადამიანის ინტერესი თვალისწინებ, ჩვენ შემთხვევაში მოსწავლის ინტერესი თვალისწინებ, ის მეტად არის დაინტერესებული, უფრო მოტივირებულია, უფრო ჩართულია პროცესში და შესაბამისად ხანგრძლივ მეხსიერებაში მეტად გადასდის შესასწავლის საკითხი. მოსწავლეთა ინტერესის გათვალისწინება დიფერენცირებისას
ორგვარად შეიძლება. ერთი თავად მოსწავლეს მიცეთ საშუალება აირჩიოს საკითხი, რომელსაც განავითარებს, რომელსაც შეისწავლის, რომელსაც დაამუშავებს. ამ შემთხვევაში შეგვიძლია წარმოვიდგინოთ მათემატიკის მაგალითი, როდესაც მოსწავლეებთან ამუშავებთ თემას შედარებითი სტატისტიკა. ამ თემის ფარგლებში გჭირდებათ, რომ მოსწავლეებთან იმუშაოთ დიაგრამის საშუალებით გამოსახული სტატისტიკური მონაცემების გაანალიზების უნარის გამომუშავებაზე და შემდეგ შეაფასოთ, შეუძლია თუ არა მოსწავლეს ამისი დემონსტრირება, შეუძლია თუ არა ფლობს თუ არა საკითხს. აი საკითხი ბევრნაირად შეიძლება მივაწოდოთ. შეიძლება მოსწავლეებს შევთავაზოთ თვითონ აირჩიონ სამი სავარაუდო ვარიაციიდან ერთ-ერთი. მაგალითად, ევროპაში მოსახლეობის ზრდის შესახებ მოიპოვონ სტატისტიკური ინფორმაცია, დაამუშავონ და წარმოადგინონ შესაბამისი დიაგრამის საშუალებით. საქართველოში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლების შესახებ შეიძლება მოიპოვონ ინფორმაცია, დაამუშავონ და წარმოადგინონ ასევე შესაბამისი დიაგრამის სახით. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში შიმშილის მაჩვენებლის შესახებ შეიძლება მოიპოვონ ინფორმაცია და ასე ნებისმიერ საგანში და ნებისმიერ საკითხზე შეიძლება შესთავაზოთ. ამ დროს მოსწავლე მეტად ხდება პასუხისმგებლობა, იზრდება, მეტად ხდება ავტონომიური და ბუნებრივია, რომ საკითხი ხანგრძლივ მეხსიერებაში გადასდეს. მეორე რაც შეიძლება რომ მოსწავლე შევთავაზოთ, ეს არის თავად დავალება. ამ შემთხვევაში მოვიყვანთ ქართული ენისა და ლიტერატურის მაგალითს. მაგალითად, მოსწავლეებთან მუშაობთ არგუმენტირების უნარების განვითარებაზე. ამ შემთხვევაში შეიძლება არგუმენტირების უნარის დემონსტრირებისთვის მოსწავლეებს შესთავაზოთ შემდეგი არჩევანი: დაწერონ არგუმენტირებული ესე, რომელშიც გამოვლენილი და გაანალიზებული იქნება პრობლემა და დასახული იქნება პრობლემის გადაჭრის გზები. გარდა ამისა, შეიძლება მათ შევთავაზოთ კოგნიტურ სქემაზე პრობლემა ანალიზი პრობლემის გადაჭრის გზები და აღნობით ზეპირად იმსჯელონ ტექსტში დასმული პრობლემის გადაჭრის შესაძლო გზებზე. ან მოამზადონ სიტყვის გამოსვლა, რომელშიც დასაბუთებული იქნება პრობლემის აქტუალობა, შესწავლილი იქნება პრობლემაზე მოქმედი ფაქტორები და წარმოდგენილი იქნება პრობლემის გადაჭრის ალტერნატიული დასაბუთებული ხედვა მოსწავლეების მხრიდან. ორივე შემთხვევაში, როგორც ხედავთ, მოსწავლე თვითონ აკეთებს არჩევანი, რა არჩევანს რა როგორ შეიძლება გააკეთოს. გარდა იმისა, რომ დიფერენცირების დროს, ინტერესების მიხედვით დიფერენცირების დროს ხდება არჩევანის თვალისწინება, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შევთავაზოთ პრაქტიკული გამოყენების დავალებები და მოსწავლეები დავყოთ ინტერესთა ჯგუფების მიხედვით, ხშირად ქონდეთ დავალებები, რომელიც თავისი არსით მოიაზრებს გარემოს დიფერენცირებასაც და გარემოს ცვლილებასაც. იქნება ეს, როგორც უკვე აღინიშნა, ტექნოლოგიებით მოწყობილი გარემო, ამოცანის დიფერენცირება, პროდუქტის დიფერენცირება თუ სხვა. რატომ არის მნიშვნელოვანი მოსწავლეებისთვის არჩევანის შესაძლებლობა? პირველი, იმიტომ რომ ყველა მოსწავლეს აქვს განსხვავებული საბაზისო ცოდნა, განსხვავებული საბაზისო უნარები, გნებოთ განსხვავებული გამოცდილება კონკრეტულ საკითხთან მიმართებით. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვითვალისწინებთ მათ არჩევანს, ვითვალისწინებთ მათ წინარე ცოდნასაც და ნებისმიერი ადამიანისთვის არჩევანი კარგი მოტივატორია, კარგი ბიძგია შეისწავლოს კონკრეტული საკითხი. ამ შემთხვევაში ერთი რეკომენდაცია, რაც აუცილებლად უნდა დავიცვათ, არის ის, რომ ბევრჯერ გგონია, რომ რაც უფრო ხშირად ბევრ არჩევანს შევთავაზებთ, შეიძლება ეს კარგია. არა, ამ შემთხვევაში ჯობია, რომ შედარებით ცოტა, მაგრამ კარგად შემუშავებული და გააზრებული არჩევანი შევთავაზოთ მოსწავლეებს, იმიტომ რომ ზოგჯერ ძალიან მრავალფეროვანი, ზედმეტად მრავალფეროვანი არჩევანი ადამიანებს მოსწავლეებს აბნევთ, მათთვის შეიძლება ზედმეტად რთული აღმოჩნდეს და ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გარკვეული ჩარჩო კონდეს მოსწავლეს რამდენიმე არჩევანი, საიდანაც მიზნის შესაბამისად ირჩევს ერთ-ერთს ან რომელიმე ორს, ხომ? ერთ-ერთი საკითხი, რომელიც დიფერენცირების დროს აქტუალურია და გასათვალისწინებელია, რაზეც უნდა დავფიქრდეთ, როდესაც დიფერენცირებას აკეთებ ჩვენ საკლასო ოთახში, არის მოსწავლეთა მზაობა და ხშირად ისმის ეს აქტუალური შეკითხვა. ზოგადად, საერთოდ მიზანშეწონილია თუ არა დიფერენცირებული სწავლების დროს გარკვეული დონის მზაობის მქონე მოსწავლეებს მივცეთ უფრო რთული დავალებები და გაცილებით უფრო ნაკლები მზაობის მქონე მოსწავლეებს ნაკლებად რთული, შედარებით უფრო ადვილი დავალებები. დიახ, შესაძლებელია და ეს არ იწვევს მოსწავლეთა სეგრეგაციას, პირიქით, დიფერენცირება მზაობის საფუძველზე არის ერთგვარი ხიდი იმისთვის, რომ ყველა მოსწავლემ იგრძნოს თავი წარმატებულად და ყველა მოსწავლეს ჰქონდეს თვითეფექტიანობის განცდა. ხონდა ამ შემთხვევაში დიფერენცირებას, როდესაც მზაობის საფუძველზე ვაკეთებ, უნდა გავითვალისწინოთ შემდეგი მახასიათებლები, შემდეგი კრიტერიუმები: მასალის დამუშავების ტემპი, რა დროში ვაძლევ თითოეულ მოსწავლეს არჩევანის გაკეთების საშუალებას, მასალის სირთულე უნდა გავითვალისწინოთ,
ხართ აუცილებლად ასევე სტრუქტურიზაციის ხარისხი. როგორ არის მასალა მიწოდებული? ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს და დამოუკიდებლობის ხარისხი. მოსწავლე თანაკლასელთან ერთად აკეთებს თანასწავლების პრინციპებზე დაყრდნობით ამას, დამოუკიდებლად აკეთებს თქვენი დახმარებით თუ როგორ? ესეც გასათვალისწინებელია, ბუნებრივია. როდესაც დაჯგუფებას ვაკეთებ დიფერენცირებაში მზაობის მიხედვით, გარდა იმისა, რომ ვითვალისწინებთ მოსწავლეთა მზაობას, აუცილებლად გასათვალისწინებელი ხდება მოსწავლეთა ინტერესები, სასწავლო პროფილი და გარემო პირობები, იგივე კულტურული თავისებურებები და სოციალური ასპექტი. მზაობის მიხედვით დიფერენცირების დროს საბაზისო ცოდნის ათვისების და მზაობის პატების კვალდაკვალ აუცილებლად უნდა მოიმატოს მზაობა ყველა დონის ჯგუფისთვის და აუცილებლად ჩვენ გვქონდეს მოქნილი დაჯგუფება. რას გულისხმობთ აქ? როდესაც ჩვენ შევქმნით ერთ კონკრეტულ ჯგუფს, გნებავთ ჰომოგენურს, ანუ მზაობის მიხედვით დაჯგუფებულს და გნებავთ ჰეტეროგენულს, განსხვავებული მზაობის მოსწავლეები, როდესაც ერთად არიან, აუცილებელი არის, რომ დაბალი მზაობის მოსწავლეებმა სწრაფად აღმოფხვრან ხარვესების სწავლაში და რაც შეიძლება სწრაფად შეუერთნენ უფრო მაღალი მზაობის ჯგუფს. შეიძლება უფრო მაღალი მზაობის ჯგუფის მოსწავლეები გარკვეული სირთულეების შექმნისას აღმოჩნდნენ დაბალი მზაობის ჯგუფში. სწორედ ეს ვარიაცია და ჯგუფების მუდმივი ცვლილება. არამარტო ყოველ დღე, არამარტო ყოველ კვირაში, არამედ შეიძლება გაკვეთილზეც მოხდეს ისე, რომ ერთი კონკრეტული მოსწავლე გაკვეთილის აქტივობის დასაწყისში იყოს კონკრეტულად დაბალი მზაობის ჯგუფში, ხოლო მეორე აქტივობისას, როდესაც ის ინტერეს გავითვალისწინებთ ან სხვა ტიპის მახასიათებელს, აღმოჩნდეს შედარებით მაღალი მზაობის ჯგუფში. ეს თანასწორო უფლებიანობის პრინციპების დაცვის საფუძველს გვაძლევს ერთი და მეორე მხრივ უგულებელ ყოფს და პრევენციას აკეთებს იმისა, რომ ამ შემთხვევაში მოხდეს გარკვეულწილად იარლიყების მიწებება მოსწავლეებისთვის სუსტი, ძლიერი და ასე შემდეგ. რომ შევაჯამოთ ეს საკითხი, რისთვის გვჭირდება დიფერენცირება? დიფერენცირება გვჭირდება იმისთვის, რომ ყველა მოსწავლე სწავლაში იგრძნოს წარმატება, ყველა მოსწავლის ადაპტირება მოხდეს ჩვენ საკლასო ოთახებში ისე, რომ კონკრეტული აქტივობა მის საჭიროებაზე იყოს მორგებული, შესაბამისად მოსწავლეებს გაეზარდოთ მოტივაცია და სწავლის შედეგები, ბუნებრივია აკადემიური მოსწრება და არა მარტო, მოსწავლეებს საგანი შეუყვარდეთ, პოზიტიურად განეწყონ, პოზიტიურად განეწყონ არა მარტო საგნის, არამედ სკოლისა და ზოგადად სასწავლო პროცესის, სწავლის პროცესის მიმართ, შედეგად მოსწავლეები გახდნენ უფრო დამოუკიდებლები, უფრო ავტონომიურები, თვითონ აიღონ გაცნობიერებული პასუხისმგებლობა საკუთარ სწავლის შედეგებზე, საკუთარი მუშაობის შედეგებზე. ამ დროს ბუნებრივია ცირდება და პრევენცია ხდება ერთგვარი დისციპლინარული პრობლემების და რაც შეეხება მასწავლებელს, მასწავლებლის როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ. მასწავლებლის შემთხვევაში ის უფრო მეტად კმაყოფილი ხდება საკუთარი სასწავლო პროცესით, საკუთარი სწავლის შედეგებით, შედეგად პროცესი მეტად შემოქმედებითი, ნაყოფიერი ხდება და იზრდება არამარტო მოსწავლის, არამედ მასწავლებლის სიამოვნება პროცესისგან სიამოვნების მიღების ალბათობა, რაც დამეთანხმებით ჩვენი განათლების სფეროში დასაქმებული ნებისმიერი ადამიანის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი გახლავთ. მოდით კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ აი ამ სლაიდს, რომელსაც ჩვენ შევეხეთ სესიის დასაწყისში და ახლა უკვე ტრენინგზე მიღებული, აი ამ ჩვენს პირველ სესიაზე მიღებული გამოცდილების საფუძველზე გავცეთ პასუხი იმ კითხვებს, რომელსაც ჩვენ პასუხი გავეცით საკუთარი არსებული გამოცდილებით. პირველი დებულება. შემახლა მივადევნოთ თვალყური და შევამოწმოთ, იგივე აზრზე ვართ თუ შევიცვალეთ ჩვენი დამოკიდებულება. ყველა მოსწავლისთვის ინდივიდუალური დავალების შეთავაზება. მითია თუ რეალობა? მოსწავლეთა მუდმივი ჯგუფების შექმნა მათი აკადემიური მიღწევების მიხედვით. მესამე დებულება, აქტივობები, რაც მოიაზრებს ყველა მოსწავლის ჩართვას სასწავლო პროცესში, მიუხედავად მათი განსხვავებული სწავლის სტილის, ინტერესებისა თუ მზაობისა. განსაკუთრებული ყურადღების გამოჩენა სირთულის მქონე მოსწავლეებისადმი. იმის აღიარება, რომ ყველა მოსწავლე პიროვნებაა განსხვავებული გამოცდილებით, ინტერესებითა და შესაძლებლობებით. თემის შესწავლისას ყოველი მოსწავლის მხარდაჭერა განმავითარებელი შეფასებისა და დიფერენცირებული სტრატეგიების გამოყენებით. აი, ეხლა ვნახოთ პასუხები და გთხოვთ გადაამოწმოთ. პირველი დებულება ყოფილა მითი,
მეორედებულებაც ასევე ყოფილა მითი, მესამედებულება ყოფილა რეალობა, მეოთხედებულება ყოფილა მითი და მეხუთედებულება ყოფილა რეალობა. მოდით ახლა სხვა დებულებები ვნახოთ. დარჩენილი სამი დებულება ერთი სასწავლო აქტივობის შეთავაზება ყველასთვის, ხო? მეორე, სწავლის პროცესის გააზრებულად აგება, რაც ყველა მოსწავლეს დაეხმარება ცოდნის დაუფლებაში, მაგალითად მოსწავლეების სხვადასხვა სირთულის დავალებების შესრულება შორის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა ან საკუთარი ინტერესის შესაბამისი დავალების შესრულების არჩევანის შესაძლებლობა და მერვე დებულება, რამდენიმე სახის საშინაო დავალების შეთავაზება. და პასუხები უკვე თქვენ გიჩანთ ეკრანზე. მეექვსე დებულება ყოფილა მითი, მეშვიდე დებულება და მერვე დებულება ყოფილა რეალობა. და მე მინდა შემოგთავაზოთ სასწავლო ფილმი მითია თუ რეალობა, რომელიც ფაქტიურად შეაჯამებს ჩვენს პირველ სესიას. დიფერენცირებულ სწავლებასთან დაკავშირებით შეიძლება არსებობდეს მცდარი მოსაზრებები. ამ ვიდეოში განვიხილავთ ზოგიერთ მათგანს. მითი 1. შეუძლებელია დიფერენცირებული მიდგომების და ინსტრუმენტების გამოყენება ყველა გაკვეთილზე, რადგან ამისათვის მასწავლებელს განსაკუთრებულად მომზადება და დიდი ძალისხმევა სჭირდება. სინამდვილეში მასწავლებელი, რომელსაც სჯერა, რომ მოსწავლეთა მზაობის დონის, სწავლის სტილისა და ინტერესების გათვალისწინებით უკეთ შეძლებს სასწავლო მიზნების მიღწევას, ყოველ გაკვეთილს სწავლების დიფერენცირებული მიდგომების გათვალისწინებით გეგმავს. მითი 2. დიფერენცირებული სწავლება იგივეა, რაც ინდივიდუალური სწავლება. სინამდვილეში ეს ორი განსხვავებული მიდგომაა. ინდივიდუალური სწავლება ნიშნავს ფოკუსირებას ცალკეულ მოსწავლეზე. მასწავლებელი მხოლოდ ერთ მოსწავლეს აცხრებს განსხვავებულ დავალებას ან განმარტებას, ინდივიდუალურად განუსაზღვრავს დავალების შესაძლებლობას საჭირო დროს და სხვა. ამ მიდგომის გამოყენება ზოგჯერ აუცილებელია, მაგრამ რასაკვირველია არა მუდმივად. დიფერენცირებული სწავლებისას კი მასწავლებელი ორიენტირებულია არა ცალკეულ მოსწავლეზე, არამედ მოსწავლეთა ჯგუფებზე. მასწავლებელმა იცის, რომ მისი მოსწავლეების ნაწილი უკეთ სწავლობს ჯგუფური მუშაობის გზით. ნაწილი კი საერთო საკლასო ან ინდივიდუალურ მუშაობას ანიჭებს უპირატესობას. ზოგიერთისთვის ცოდნის წარმოჩენა ზეპირად უფრო მისახერხებელია, სხვებისთვის კი ცდის ჩვენება ამისაღები. იცის, რომ მისი მოსწავლეების სწავლა სხვადასხვა სტილითა და ტემპით გამოირჩევა. შესაბამისად, დიფერენცირებული სწავლების სხვადასხვა სტრატეგიისა და ინსტრუმენტის გამოყენების გზით მასწავლებელი ერთმანეთს უნაცვლებს ჯგუფურ და ინდივიდუალურ მუშაობას, იყენებს ინფორმაციის გადაცემის სხვადასხვა ფორმებს, აძლევს მოსწავლეებს სწავლის ტემპის შერჩევისა და ნასწავლის მათთვის სასურველი ფორმის დემონსტრირების შესაძლებლობას. მითი 3. სწავლების დიფერენცირებისთვის მთავარი ის არის, რომ მასწავლებელს ჰქონდეს დიფერენცირებული სწავლების ინსტრუმენტების რაც შეიძლება დიდი მარაგი. სინამდვილეში დიფერენცირებული სწავლებისთვის საჭირო სპეციალური ინსტრუმენტების გამოყენება მართაც სასარგებლოა, თუმცა არა მთავარი. მასწავლებელმა სწავლებისას შეიძლება გამოიყენოს მრავალფეროვანი ინსტრუმენტები, მაგრამ მაინც ვერ შეძლოს სასწავლო მიზნების მიღწევა. დიფერენცირება არ გულისხმობს მრავალი ინსტრუმენტის ან აქტივობის ერთ გაკვეთილზე გამოყენებას. უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ მასწავლებელმა ზუსტად გაიაზროს, თუ როგორ, რა პრინციპით სურს დიფერენცირება და შესაბამისად სწავლის სწავლების ტემპი, სასწავლო მასალის შინაარსი, მისი სირთულე ან საბოლოო პროდუქტის ტიპი, რომელიც მოსწავლეებმა უნდა შექმნან. გადაწყვეტეთ განსხვავებული შინაარსის, მაგრამ ერთსა და იმავე თემასთან დაკავშირებული ინფორმაცია მეტოქეთ მოსწავლეებს. ტექსტის გასაასრებლად სტატიის წაკითხვაც ურჩიოთ და აუდიო ჩანაწერის მოსმენაც. ინფორმაციის ანალიზისთვის სხვადასხვა გრაფიკული ორგანიზატორი გამოიყენოთ. ზოგჯერ ნასწავლის ეპიზოდი გადმოცემა, ზოგჯერ შინაარსის დახარტვა, ზოგჯერ კი ესეს დაწერას თხოვოთ. ეს ყველაფერი სწორედ სწავლების დიფერენცირებას ნიშნავს. თუ მასწავლებელი კარგად იცნობს საკუთარ მოსწავლეებს და ფლობს ინფორმაციას მათი შესაძლებლობების, სწავლის სტილისა და ინტერესების შესახებ, მაშინ მას სწავლების დიფერენცირება ნებისმიერი სახის აქტივობის მოდიფიცირებით შეუძლია. მითი 4. სასურველია სპეციალური ტესტების გამოყენებით დადგინდეს თითოეული მოსწავლის სწავლის სტილი, რათა სწავლება მათთვის წამყვანი სტილის მიხედვით წარიმართოს. სინამდვილეში მოზარდები თანდათანობით ეგუებიან სასწავლო მასალის მიწოდების სხვადასხვა ფორმას.
ვიტამინებიდან ცხოვრებაში ინფორმაციის შერჩევით იმწოდება არ ხდება, მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელმა გაითვალისწინოს სწავლის სტილის ბალანსირება და ხელი შეუწყოს თითოეულმა სწავლის თავის წამყვან სწავლის სტილთან ერთად სხვაც გაითავისოს. და ბოლოს, რა არის დიფერენცირება? ქეროლ ენ ტომლინსონის მიხედვით, მასწავლებელს შეუძლია სწავლების შინაარსის, პროცესისა და პროდუქტის დიფერენცირება და მოსწავლეებისთვის განსხვავებული სტრატეგიების შეთავაზება იმის მიხედვით, თუ რა უნდა ისწავლონ, როგორ უნდა ისწავლონ და რა ფორმით უნდა მოახდინონ ნასწავლის დემონსტრირება. ამისათვის კი მასწავლებელს უნდა ჰქონდეს ინფორმაცია მოსწავლეთა საჭიროებების, სწავლის სტილისა და ინტერესების შესახებ. გესალმებით, იწყებთ მეორე სესიას, რომელიც მიეძღვნება უკვე დიფერენცირებულ მიდგომას ქართული ენისა და ლიტერატურის სწავლების მაგალითზე. შემოგთავაზებთ რამდენიმე საინტერესო მეთოდს დიფერენცირებასთან დაკავშირებით და ერთობლივად გავაანალიზებთ. მოდით სანამ მეთოდს ჩვენ წარმოგიდგენდეთ და გაჩვენებდეთ, მანამ დავფიქრდეთ ასეთ კითხვებზე, როდესაც ამ მეთოდს ნახავთ. კერძოდ, დაცულია თუ არა ამ მეთოდში დიფერენცირების პრინციპები? მეორე, თუ დიფერენცირების პრინციპები დაცულია, კონკრეტულად სად და რისი დიფერენცირება ხდება? მოდით ნახოთ ახლა ეს დავალების ბარათი. პირველი დავალება არის სავალდებულო ყველასათვის და ის ამგვარად გამოიყურება. ორივე დავალება შემთხვევაში არის სავალდებულო. პირველი დავალება არის ის, რომ ცხრილი სახით უნდა წარმოადგინონ მოსწავლეებმა პირველი და მეორე პერსონაჟისთვის ეპები. და მეორე დავალება არის ასეთი, რომ დაასაბუთონ, რატომ მიაკუთვნეს ესე თუ ის თვისება კონკრეტულ პერსონაჟს. როგორც გითხარით, ეს დავალება სავალდებულოა ყველასათვის, მთელი კლასისთვის. რა შეეხება არჩევით დავალებას? არჩევითი დავალება შეუძლია შეასრულონ ინდივიდუალურად ან წყვილში და დავალების შინაარსი ასეთია. წარმოიდგინე, რომ ხარ ჟურნალისტი, მოიფიქრე კითხვები, რომლებსაც დაუსვამდი ერთ-ერთ პერსონაჟს მოთხრობაში მომხდარ ამბავთან დაკავშირებით პეტის გასაგებად. გაეცი პასუხი დასმულ კითხვებს პერსონაჟის ნაცვლად. და მეორე დავალება გახლავთ ასეთი: მისწერე წერილი შენთვის სასურველ პერსონაჟს. დავაზუსტებ კიდევ ერთხელ, რომ ეს არის არჩევითი სავალდებულო დავალება. ანუ მოსწავლეებს შეუძლიათ აირჩიონ როგორც დავალების შესრულების ფორმა ინდივიდუალურად ან წყვილებში, ასევე ამ ორი დავალებიდან შეუძლიათ არჩიონ ერთ-ერთი, მაგრამ ერთ-ერთი შესრულება არის სავალდებულო. ახლა რა შეეხება არასავალდებულო დავალებას? რადგანაც არასავალდებულოა დავალება, ეს ისმას ნიშნავს, რომ მოსწავლეებს შეუძლიათ შეასრულონ სამივე დავალება, შეუძლიათ ერთ-ერთი ამ დავალებებიდან ან არც ერთი. არასავალდებულო დავალებები ამგვარია: მოირგე პერსონაჟის როლი, შეარჩიე სასურველი ეპიზოდი ტექსტიდან და გაითამაშე სცენა. მეორე დავალება: შექმნი მთავარი პერსონაჟის დღიურის აუდიო ვერსია. და მესამე დავალება: შექმნი ხელნაკეთი წიგნი მთავარი პერსონაჟის თავგადასავალზე. წარმოგიდგინეთ, როგორც გითხარით, ეს არის არასავალდებულო დავალება, ანუ კიდევ ერთხელ დავაზუსტებ: შეუძლია მოსწავლეს შეასრულოს ყველა ქედა, შეუძლია ერთ-ერთი და შეუძლია საერთოდაც არ შეასრულოს. ხო? მე ისევ დავუბრუნდები წინა სლაიდს და გაგახსენებთ
გაგახსენებთ იმ შეკითხვებს, რომლებსაც უნდა გავცეთ პასუხი. დაცულია თუ არა დიფერენცირების პრინციპები მასწავლებლის მიერ მოსწავლეებისათვის მიცემულ ამ დავალებაში? თუ დიფერენცირების პრინციპები დაცულია, კონკრეტულად სად და რისი დიფერენცირება ხდება? მოდით დავფიქრდეთ და აი გავცეთ ამ კითხვებს პასუხი. მაინც რისი დიფერენცირება ხდება? გავიხსენოთ, რომ მოსწავლეებს ჰქონდათ დავალების, ასარჩევი დავალების, მეორე დავალების დამოუკიდებლად ან მეწყვილესთან შერჩევის შესაძლებლობა. ანუ აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ ხდება დიფერენცირება რისი? რა თქმა უნდა, პროცესის. მოსწავლეებს აქვთ შესაძლებლობა აირჩიონ დავალების დამოუკიდებლად შესრულება ან მეწყვილესთან ერთად, ხო? გავიხსენოთ კიდევ, მოსწავლეებს შეეძლოთ როგორც ინტერვიუს შეკითხების და პასუხების მომზადება, ასევე შეეძლოთ წერილის მიწერა, შეეძლოთ წიგნის ხელნაკეთი წიგნის შექმნა, აუდიო ვერსიის შექმნა და ასე შემდეგ. ანუ თუ დაუკვირდებით, ხო? დიფერენცირება ხდება პროდუქტისაც, რადგანაც მოსწავლეებს აქვთ საშუალება შეარჩიონ ნასწავლის დემონსტრირების სხვადასხვა ფორმა, როგორც წერილი, ისე ინტერვიუ, აუდიო წიგნი, როლური გათამაშება, ხელნაკეთი და ასე შემდეგ. ანუ მათთვის ასურველი ფორმით წარმოადგინონ ნასწავლი. ახლა მოდით დავფიქრდეთ კითხვაზე. რის მიხედვით ხდება დიფერენცირება? ცხადია, რომ თუ დაუკვირდებით, უპირველეს ყოვლისა თვალშისაცემია ის, რომ დიფერენცირება ხდება სწავლის სტილის მიხედვით. განსხვავებული სწავლის სტილის მოსწავლეების მოთხოვნილებები და საჭიროებები იქნება ამ დავალებით დაკმაყოფილებული. მაგალითად, კინესთეტიკური სტილის მქონე მოსწავლის საჭიროება და მოთხოვნილება იქნება დაკმაყოფილებული როლური თამაშით, ასევე ხელნაკეთი წიგნის შექმნით. რა შეეხება აუდიალი მოსწავლის საჭიროებებსა და მოთხოვნილებებს, ეს დაკმაყოფილებული იქნება მაგალითად ინტერვიუთი ან აუდიო ვერსიით წიგნის. ასე რომ და ასე შემდეგ. ასე რომ ცხადია, რომ დიფერენცირება ხდება სწავლის სტილის მიხედვითაც, ხო? და კიდევ ერთი, რა თქმა უნდა, აქ არის გათვალისწინებული სხვადასხვა ინტერესი მოსწავლეებისა, ხო? იმიტომ რომ მათ აქვთ არჩევანის თავისუფლება, მართალია, ამას მივაქციოთ ყურადღება. თემა ერთია ამ შემთხვევაში. მასწავლებელი ფოკუსირებულია პერსონაჟის დახასიათებაზე, ხო? მაგრამ მოსწავლეებს აქვთ არჩევანის თავისუფლება, როგორც უნდათ, რა დაინტერესებთ მათ, იმ კუთხით წარმოაჩინონ და ისე წარმოაჩინონ აი ეს საკითხი, ხო? აი თუ ვინმეს აინტერესებს ჟურნალისტიკა, ცხადია, რომ ის აირჩევს ინტერვიუს. თუ ვინმეს აინტერესებს ხელგარჯილობა, რაღაცის კეთება, ცხადია, ის აირჩევს ხელნაკეთი წიგნის დამზადებას, ხო? ანუ ინტერესების მიხედვითაც ხდება ამ შემთხვევაში დიფერენცირება. მოდით ახლა რომ შევაჯამოთ, რა მეთოდი გამოიყენა მასწავლებელმა, რა ქვია ამ მეთოდს.
ამ მეთოდს ჰქვია ასეთი სახელი, სასწავლო მენიუ. ხო, მენიუ ჩვენ ძალიან ხშირად ჩვენ სკონებაში რესტორანთან ასოცირდება. ამ შემთხვევაში ეს არის სასწავლო მენიუ, იმიტომ რომ მოსწავლეებს, როგორც გითხარით და როგორც ნახეთ, აქვთ არჩევანის შესაძლებლობა მრავალფეროვანი მენიუდან. დაახლოებით ბარათი, რომელსაც ჩვენ მოსწავლეებს მივცემთ, ასე შეიძლება გამოიყურებოდეს. თემა და წერტი კონკრეტულ თემას, რომლის ფარგლებშიც სრულდება ეს დავალებები. მერე სავალდებულო დავალებები და სავალდებულო რაგია ცხადია, რომ მთელი კლასისთვის არის ეს დავალებები და ყველასათვის სავალდებულო. ხო? აქ რაოდენობას ამ დავალებებისას თქვენ თავად განსაზღვრავთ. შეიძლება ეს იყოს 1, 2, 3. მაგრამ არა ძალიან ბევრი. არჩევითი დავალებებიდან გითხარით, რომ ეს არის სავალდებულო არჩევითი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. და რადგანაც სავალდებულო და არჩევითი, ცხადია, რომ აქ უნდა შეასრულოს კლასმა ერთ-ერთი, მოსწავლეებმა ირჩიონ ერთ-ერთი საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. და აქაც რაოდენობა შეიძლება იყოს 2, 3. გავითვალისწინოთ ის, რომ ძალიან ბევრი არჩევანი აბნევს მოსწავლეს და ამავდროულად შეფასებას ურთულებს მასწავლებელს და ამიტომ სასურველია, რომ 3, ალბათ 3, 4 მაქსიმალური რაოდენობა არჩევითი დავალებების მიცემის დროს. და ბოლოს არასავალდებულო დავალებები, აი აქაც როგორც გითხარით, მოსწავლეებს შეუძლიათ არც ერთი არ შეასრულონ, მაგრამ შეუძლიათ სამი. რა თქმა უნდა, ცხადია, რომ აქაც მოსწავლეებს აქვთ არჩევანის შესაძლებლობა და აქაც ალბათ უნდა გავითვალისწინოთ ის რეკომენდაცია, რომ არჩევანი არ უნდა იყოს ძალიან ბევრი. რა შეეხება, ახლა რომ შევაჯამოთ მთლიანად, რით არის მეთოდი სასწავლო მენიუ საინტერესო, რა ზადლევს ეს მეთოდი მოსწავლეს, მასწავლებელს და ზოგადად რა არის მისი უპირატესობა. პირველი უპირატესობა არის ის, რომ აქ ძალიან მაღალია მოსწავლეთა ავტონომიურობის ხარისხი. რადგანაც მას ნახეთ, ეძლევა როგორც ფორმის, ტიპის, პროცესის გარკვეულ წილად არჩევანის თავისუფლება. მეორე. ცხადია, რომ აქ არის მრავალმხრივი დიფერენცირება, მრავალფეროვანი დიფერენცირება, იმიტომ რომ აქ არის სასწავლო მომცენების დიფერენცირება, ინტერესების, მზაობის და სწავლის სტილის მიხედვით. და რადგანაც აი ამდენი სახის დიფერენცირება, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის მრავალგანზომილებიანი დავალება, მრავალგანზომილებიანი მეთოდი, რომელიც ერთდროულად რამდენიმე ტიპის დიფერენცირების საშუალებას იძლევა. რა გავითვალისწინოთ სასწავლო მენიუს მომზადების დროს? ხო? პირველი, აუცილებლად მენიუ უნდა მომზადდეს, სანამ მომზადდება მენიუში დავალებები, აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული მოსწავლეთა მზაობა, ინტერესები, სასწავლო პროფილი და ამის მიხედვით, ამის შესაბამისად მომზადდეს დავალებები. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ის, რომ დეტალური ინსტრუქციები მივცეთ მოსწავლეებს, როგორც წინასწარ, ისე მუშაობის პროცესში, რომ აი ამ შედარებით მრავალსაფეხურიანი რთული ინსტრუქციის პირობებში ისინი არ დაიბნენ და იცოდნენ ზუსტად რა გააკეთონ და როგორ.
აი ეს არის ის, რაც სასწავლო მენიუსთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა. მოდით ახლა კიდევ ერთ მეთოდს წარმოგიდგენთ. ეს მეთოდი ასე არის დასათაურებული. რაფტის მეთოდი. რაფტის მეთოდი. ალბათ სახელწოდება ცოტა გაგაკვირვებთ, დაგაფიქრებთ. რაფტის რაფტი, რა არის რაფტი? რაფტი არის აბრევიატურა, რომელიც გულისხმობს როლს, აუდიტორიას, ფორმატს და თემას. აღა მოდით განმარტოთ, რას ნიშნავს როლი, ხო? როლი ნიშნავს იმას, თუ ვისი თვალთახედვიდან, ვისი პერსპექტივიდან დაწერს ავტორი. ანუ ვინ წერს? მოსწავლე შეუძლია თავი წარმოიდგინოს სხვადასხვა როლში და მისი თვალთახედვიდან, მისი პერსპექტივიდან შეასრულოს წერითი დავალება. ეს შეიძლება იყოს წერალი, თავად პერსონაჟი, მკითხველი, ჯარისკაცი, ფიზიკოსი და ასე შემდეგ. ამას თქვენ განსაზღვრავთ ცხადია თემიდან გამომდინარე ამ ჩამონათვალს. აუდიტორია. აუდიტორია თვითონ სახელწოდება მიგანიშნებთ, გულისხმობს ვისთვის იქმნება ეს ნაწერი. ვინ იქნება მსმენელი ან წამკითხველი ამ პროდუქტისა, ხო? ეს შეიძლება იყოს ავტორი, შეიძლება იყოს სხვა ნაწარმოების პერსონაჟი, მაგალითად ახალგაზრდული ჟურნალისტი, მკითხველები, მოზარდები ან პირიქით უფროსი თაობა, მასწავლებლები, მთავრობა და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გააჩნია რა თემას ვთავაზობთ მოსწავლეებს, აი აუდიტორიაც მისი შესაბამისი უნდა იყოს ასარჩევად მიცემული. ფორმატი. კერძოდ, რა ფორმის იქნება ნაწერი? აქაც ჩვენ არჩევანის თავისუფლებას ვაძლევთ მოსწავლეებს. ეს შეიძლება იყოს მოთხრობა, განცხადება, CV, რეზიუმე, რეკლამა, წერილი, ბლოგი და ასე შემდეგ. და ბოლოს თემა. რა თემას ეხება ნაწერი? აი ამ თემას სწორედ განსაზღვრავს მასწავლებელი და ამ თემის შესაბამისად სთავაზობს ის მოსწავლეებს როლებს, აუდიტორიასაც და ფორმატსაც. მოდით, რადგანაც მიმოვიხილეთ ეს მეთოდი, მოდით ამაზედაც დავფიქრდეთ. სად, აი რისი დიფერენცირება ხდება აი ამ მეთოდის გამოყენებისას? მე მგონი ცხადია და აშკარაა, რომ ლაპარაკია პროდუქტის დიფერენცირებაზე, ხო? პროდუქტის დიფერენცირებაზე და რის მიხედვით ხდება დიფერენცირება? დიფერენცირება ხდება მზაობისა და ინტერესების მიხედვით. რომ შევაჯამოთ, ხო? რა უპირატესობა აქვს რაფტის მეთოდს? ჯერ ერთი, მოსწავლეს ეძლევა გააზრებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. მეორე, ცხადია, რომ მას აქვს სტილი ცოდნის ინტერესების მიხედვით, მასწავლებელს აქვს მოსწავლეთა სტილის ცოდნის ინტერესების მიხედვით დიფერენცირების კარგი საშუალება. და რაც მთავარია, თვითონ მოსწავლეებს ეძლევათ იდეების გენერირების შესაძლებლობა და მასწავლებელს კი იმის შესაძლებლობა, რომ დააკვირდეს აი ამ პროცესს,
როგორ ასრულებენ დავალებას მოსწავლეები. რა უნდა გავითვალისწინოთ ამ მეთოდის ჩატარების დროს? პირველი რეკომენდაცია ეს არის ისევ და ისევ მოსწავლეთათვის ინსტრუქციის და თვითონ მეთოდის კომპონენტების დეტალურად გაცნობა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია გონივრულად აი ამ რაფტის კომპონენტების, კერძოდ როლის, აუდიტორიის, ფორმატის და თემის შერჩევა და მორგება მიზანთან. და ბოლოს მნიშვნელოვანია პროცესის მონიტორინგი, რომ ჩვენ დავაკვირდეთ როგორ სად უჭირთ მოსწავლეებს, სად უნდათ ჩვენი დახმარება და პირიქით სად გრძნობენ ისინი თავს კარგად. ეს ჩვენ გვეხმარება, როგორც თქვით, აი შეფასებისათვის და მოსწავლეთა უნარებზე დაკვირვებაში. ეს არის კარგი საშუალება მოსწავლეთა უნარებზე დაკვირვების. მოგესალმებით. შემდეგი საკითხი, რომელსაც უნდა ვისაუბროთ, გახლავთ დიფერენცირება კითხვის სწავლებისას. კონკრეტულად უნდა გავეცნოთ ერთ ძალიან საინტერესო სტრატეგიას, რომელიც მართული კითხვის სახელით არის ცნობილი. როგორც უკვე მრავალჯერ აღნიშნეთ წინა სესიის განმავლობაში, არ არსებობს კლასი, რომელშიც ყველა მოსწავლე თან ერთნაირად კითხულობს და ერთნაირად სწავლობს. ამიტომ სასწავლო პროცესის ორგანიზების დროს მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ თითოეული მოსწავლის ინდივიდუალური საჭიროება, რასაც დიფერენცირებული სწავლებით ახორციელებთ. მართული კითხვის მეთოდი კითხვის სწავლების დიფერენცირების ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მოდელია და კონკრეტულად ეს მეთოდი გულისხმობს მოსწავლეთა მცირე მოქნილ ერთგვაროვან ჰომოგენურ ჯგუფებში მუშაობას. მეთოდი მიზნად ისახავს ტექსტის წაკითხვის დროს კითხვის კონკრეტული უნარების და სტრატეგიების განვითარებას მოსწავლეებში და საშუალებას აძლევს მასწავლებელს, რომ გაანალიზოს, გაითვალისწინოს თითოეული მოსწავლის ინდივიდუალური საჭიროებები. ამ პროცესში მასწავლებელი ფასილიტატორის როლს ასრულებს და ის ეხმარება მოსწავლეებს, რომ მათ განივითარონ ნაბიჯ-ნაბიჯ კონკრეტულად კითხვის ის უნარები, რომლებშიც უფრო მეტად სჭირდებათ გაწაფვა. გასათვალისწინებელია ერთი მნიშვნელოვანი საკითხი მართული კითხვის მეთოდის გამოყენების დროს. არ უნდა გვეგონოს, რომ ჯგუფების შემადგენლობა უცვლელია. პირიქით, გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ მოსწავლე შეიძლება გადავიდეს ერთი ჯგუფიდან მეორეში იმის გათვალისწინებით, თუ რა დონეს მიაღწია კითხვაში ან რა ინტერესები და საჭიროებები აქვს. კონკრეტულად ამ მეთოდის გამოყენების დროს მნიშვნელოვანია რამდენიმე პრინციპის გათვალისწინება, რაც მის ეფექტურობას განაპირობებს. პირველი, ახლავთ ის, რომ აუცილებელია მასწავლებელმა მოსწავლეები დააჯგუფოს მზაობისა და ინტერესების გათვალისწინებით. შესაბამისად, მასწავლებელმა პირველ რიგში ამ მეთოდის განხორციელებამდე უნდა დაადგინოს თითოეული მოსწავლის კითხვის დონე, ინტერესთა სფერო, რაც შეუძლია გააკეთოს კონკრეტული სადიაგნოსტიკო მეთოდების გამოყენებით, მოსწავლეებზე დაკვირვებით და ასე შემდეგ. ამის შემდგომ მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ჯგუფისთვის, ზაობისა თუ ინტერესის დონის შესაბამისად, შეარჩიო შესაფერისი სირთულის ტექსტი და შესაბამისი დავალებები. გასათვალისწინებელია, რომ მასწავლებლის მხრიდან მეთოდის ეფექტურობისთვის მნიშვნელოვანია მიზნობრივი დახმარება საჭიროების ამათ კონკრეტული ჯგუფებისთვის. და როგორც უკვე აღნიშნეთ, ჯგუფები პერიოდულად უნდა შეიცვალოს მოსწავლეთა მზაობის, ბრძისა თუ საჭიროების გათვალისწინებით. რაც შეეხება მეთოდის მსვლელობას, კონკრეტულად როგორ ხორციელდება და რა ნაბიჯებს დგამს მასწავლებელი ამ სტრატეგიის გამოყენების დროს,
პირველ რიგში ბუნებრივია მასწავლებელი აჯგუფებს მოსწავლეებს კონკრეტულში მზაობის ან საჭიროებების გათვალისწინებით. მაგალითად შესაძლოა ერთ ჯგუფში აღმოჩნდეს კითხვაში უფრო მეტად გაწაფულები, მეორე ჯგუფში კითხვაში ხარვეზის მქონეები და გაუწაფავი კითხვალები ეგრეთ წოდებული. ამის შესაბამისად შემდგომ მნიშვნელოვანია ტექსტების მიზნობრივი შერჩევა თითოეული ჯგუფისთვის. Და აუცილებელია რომ ეს ტექსტები იყოს ადეკვატური სირთულის კონკრეტული ჯგუფის მზაობის შესაბამისად. მასწავლებელი შერჩეულ ტექსტებს წარუდგენს თითოეულ ჯგუფს, განუმარტავს კითხვის მიზანს და აძლევს შესაბამის დავალებებს. აუცილებელია გავითვალისწინოთ ისიც რომ კარგი იქნება მასწავლებელმა ჩატაროს სამიზნე უნარის სტრატეგიის მოდელირებისა და ერთობლივად გავარჯიშების მინისესიაც. შემდგომი ნაბიჯი გახლავთ უკვე მოსწავლეების ჯგუფებში დამოუკიდებლად ტექსტზე მუშაობა. ისინი კითხულობენ თლიან ტექსტს ან მის გარკვეულ ნაწილს მიჩითებული მასწავლებლის მიერ მოდელირებული სტრატეგიის გამოყენებით. კითხვის პროცესში დავალებების შესრულებისას მოსწავლეები მასწავლებლებისგან ითხოვენ საჭიროებისამებრ დახმარებას წამოჭრილი პრობლემების გადაჭრის მიზნით. მასწავლებელი ასრულებს ფასილიტატორის როლს, აკვირდება ჯგუფებში მოსწავლეთა მუშაობის პროცესს, მათ მიერ კითხვის სტრატეგიების გამოყენებას, დავალების შესრულების მცდელობას და ცალკეულ მოსწავლეს ან ჯგუფს ეხმარება პრობლემის გადაჭრაში. ჯგუფები ასრულებენ ტექსტთან დაკავშირებულ განსხვავებული სირთულის დავალებებს. როგორც აღნიშნეთ, მართული კითხვის აქტიურობის ჩატარებისას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მოსწავლეთათვის კითხვის დონის შესაბამისი ტექსტის შერჩევას. და ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ტიპის მახასიათებლების მიხედვით შეირჩეს თითოეული ჯგუფისთვის კონკრეტული ტექსტი. როგორ უნდა მოახერხოთ ეს? შემოგთავაზებთ რამდენიმე მნიშვნელოვან კრიტერიუმს ტექსტის შერჩევის დროს გასათვალისწინებელს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ მთავარია შერჩეული ტექსტები შესაბამებოდეს მოსწავლეთა კითხვის დონეს. უნდა გავითვალისწინოთ, რომ ტექსტი იყოს ადეკვატური სირთულის და ამისათვის ერთ-ერთი პირველი მახასიათებელი გახლავთ ის, რომ დაახლოებით 90-95% ტექსტისა მოსწავლეებს უნდა შეეძლოთ რომ წაიკითხონ გამართულად, უშეცდომოდ და ადვილად. ეს საშუალებას იძლევა, რომ მოსწავლემ ინტერესით გააგრძელოს კითხვა ყოველგვარი ბარიერის გარეშე, უფრო მეტად იყოს ორიენტირებული ტექსტის შინაარსზე და არა კითხვის ტექნიკაზე. და საბოლოო ჯამში შედეგად ვიღებთ იმას, რომ მოსწავლე უფრო გააზრებულად კითხულობს ტექსტს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ტექსტის წაკითხვამ საგაკვეთილო პროცესის ძალიან დიდი დრო არ წაიღოს, საკმარისზე მეტი დრო არ წაართვას მასწავლებელს და შეძლოს კონკრეტული აქტიობების განხორციელებაც და არ გადააღალოს მოსწავლე, ასე ვთქვათ, მხოლოდ კითხვის პროცესმა. ასევე მნიშვნელოვანია და სასურველია, რომ შეირჩეს მოსწავლებისთვის თემატურად საინტერესო შინაარსი ტექსტი, რომელიც მორგებული იქნება მათ წინარე ცოდნასა და გამოცდილებაზე. და მნიშვნელოვანია, რომ უცნობი სტყვების რაოდენობა არ აღემატებოდეს 5%. ასევე ტექსტის სირთულეს განაპირობებს მაგალითად წინადადებების სირთულე და სიგრძეც, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ტექსტში იშვიათად გვხვდებოდეს გრძელი წინადადებები. თუკი ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით იქნება შერჩეული ტექსტი და მოსწავლეებს მიეცემათ საშუალება მათი მზაობის და კითხვის დონის შესაბამის ტექსტებზე იმუშაონ მართული კითხვის მეთოდის გამოყენებით, შედეგად მივიღებთ იმას, რომ მოსწავლეებს საშუალება ექნებათ იმუშაონ ისეთ ტექსტებთან, რომელიც მათივე კითხვის დონის და ინტერესების გათვალისწინებითაა შერჩეული და მეთოდი მოსწავლეებს დაეხმარება უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ განივითარო კითხვის ის უნარები, რომლებშიც უფრო მეტად სჭირდებათ გაწყვეტა.
დიფერენცირების პრინციპების გათვალისწინებით და შეგვიძლია კომპლექსური დავალებების შექმნისა თუ ცალკეული აქტივობების დაგეგმისას. მოდით განვიხილოთ რამდენიმე მაგალითი. გავხსენოთ ტექსტი ყვავი სკოლა, რომელიც ტრენინგის დასაწყისში დავიკითხეთ და წარმოვიდგინოთ, რომ მასწავლებელმა მოსწავლეებთან ამ ტექსტზე მუშაობისას კლასს მისცა შემდეგი ტიპის კომპლექსური დავალება: ყვავის სკოლის რეკლამის შექმნა, რომლის პირობაც ასეთი იყო. შექმნით ყვავის სკოლის რეკლამა თავად ყვავის პოზიციიდან. ამისათვის გაითვალისწინეთ რეკლამის ჟანრობრივი მახასიათებლები. მოიფიქრე ყვავის პოზიციიდან სკოლის უპირატესობანი, რომში დარწმუნებ მკითხველს, მნახველს. გაითვალისწინე, რომ შენი რეკლამის აუდიტორია შენი თანაკლასელები არიან. შეერჩე სასრული ფორმატი, შეგიძლია გამოიყენოს საგაზეთო რეკლამა, ბილბორდის ესკიზი, პეპლეტი. დავალების წარდგენის შემდეგ ისაუბრე შესაბამება თუ არა შენი ნამუშევარი რეკლამის მახასიათებლებს, დარწმუნებს თუ არა შენ მიერ გამოყენებული ხერხები თანაკლასელებს, შესაბამება თუ არა შენ მიერ შერჩეული ფორმატი რეკლამის მიზანსა და აუდიტორიას და თავიდან რომ აკეთებდე დავალებას, დიდ გაუმჯობესებს. მოდით დავაკვირდეთ, ეს დავალება ითვალისწინებს თუ არა დიფერენცირების პრინციპებს. ამ კუთხით შეგვიძლია გამოვყოთ პირობის ერთი კონკრეტული ნაწილი, რომელშიც მოსწავლეებს საშუალება აქვთ აირჩიონ სასურველი ფორმატი თავიანთი ინტერესის გათვალისწინებით. როგორ ფიქრობთ, ამ დავალებაში შეგვიძლია თუ არა დიფერენცირების დამატებითი ელემენტების შემოტანა და თუ შეგვიძლია კონკრეტულად სად და როგორ? დავფიქრდეთ, პირობის რომელი კომპონენტი გვაძლევს დიფერენცირების ელემენტების ჩაშენების საშუალებას. მოდით მაგალითისთვის განვიხილოთ ერთ-ერთი ნიმუში ამ დავალების დიფერენცირებული ვარიანტის. დავაკვირდეთ. შევადაროთ პირვანდელ ვერსიას. დაფიქრდით, გაეცანით და რა შეიცვალა კონკრეტულად ამ პოზიციიდან დავაკვირდით. როგორც ხედავთ, ტექსტში უკვე გაწითლებულია ის მონაკვეთი, რომელიც ცვლილებაზე მიუთითებს პირვანდელ ვარიანტთან შედარებით. კერძოდ, ამ ვარიანტში მოსწავლეებს უკვე მიეცათ არჩევანის საშუალება იმასთან დაკავშირებითაც, თუ რომელი პერსონაჟის პოზიციიდან შექმნიან რეკლამას. მათ შეუძლიათ ყვავის, თუთიყუშის ან საკუთარი პოზიციიდან შემოგთავაზონ შექმნილი პროდუქტი. ამასთან თავად ირჩევენ სამიზნე აუდიტორიასაც. შეუძლიათ რეკლამა შექმნან თანაკლასელებისთვის, მშობლებისთვის, ტყის სხვა ბინადრებისთვის ან სხვა მათ მიერ მოფიქრებული სამიზნე აუდიტორიისთვის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი პირობაში, რომელიც უკვე პროცესის დიფერენცირების საშუალებას გვაძლევს, მოსწავლეებს უკვე მიეცათ არჩევანი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეასრულებენ დავალებას ინდივიდუალურად, წყვილებში ან მცირე ჯგუფებში. მოდით განვიხილოთ კიდევ ერთი კომპლექსური დავალების ნიმუში, რომლის ფარგლებშიც მოსწავლეებმა უნდა შეავსონ პერსონაჟის სქემა. ერთ-ერთი ნაწარმოების ერთ-ერთ პერსონაჟს. სქემას დაყრდნობით მოსწავლეებმა უნდა დაახასიათონ, როგორია ეს პერსონაჟი და ახსნან, რის საფუძველზე გამოიტანა ეს დასკვნა. ბუნებრივია, საფუძვლად უნდა დაუდონ ტექსტის მონაცემები, მსჯელობას და დავალების წარდგენის შემდეგ ტრადიციულად უნდა ისაუბრონ, თუ რატომ ფიქრობენ, რომ შეფსებულ სქემაში პერსონაჟი სრულადაა დახასიათებული, როგორ მოძებნა ტექსტში ინფორმაცია პერსონაჟის შესახებ და თავიდან რომ ასრულებდეს დავალებას, რით გაუმჯობესებდა.
კონკრეტულად ის სქემა, რომელიც მოსწავლეებმა უნდა შეავსონ პერსონაჟის თვისებების და ხასიათის შესაბამისად გამოიყურება ასე. რაც უნდა დაწერულ, რას ფიქრობს პერსონაჟი, რას აკეთებს პერსონაჟი, რას ამბობს, რას გრძნობს, რა აქვს მას მიზნად დასაყული და დასკვნის სახით ჩამოყალიბონ თუ როგორია პერსონაჟი. თუ კი ჩვენ მოვინდომებთ აღნიშნული პროდუქტის, ამ შემთხვევაში პერსონაჟის სქემის დიფერენცირებას, შედარებით დაბალი მზაობის მოსწავლეებისთვის, შეგვიძლია შევთავაზოთ მათ ასეთი დიფერენცირებული ვარიანტის სქემისა. საჭიროების ამებ შეგვიძლია ზოგიერთი გრაფა წინასწარ შევავსოთ და ისე შევთავაზოთ მოსწავლეებს, მათ მხოლოდ დანარჩენი გრაფები შევსებავთ ხოლმე. ან შესაძლოა რამდენიმე გრაფა მოვაკლოთ სქემას და ისე შევთავაზოთ მოსწავლეებს მათი მზაობის და მიხედვით. ასე საინტერესოა კონკრეტული აქტივობების დიფერენცირება, მოდიფიცირება მოსწავლეთა მზაობის გათვალისწინებით. მაგალითისთვის შეგვიძლია გავარჩიოთ ერთ-ერთი ნიმუში სიტყვის ვერბალურ-ვიზუალური ასოციაციების რუკის შევსება და წარმოვიდგინოთ, რომ მასწავლებელმა მოსწავლეებს სთხოვა მცირე ჯგუფებში შევსოთ აღნიშნული სქემა ტექსტიდან შეთავაზებული კონკრეტული სიტყვების გამოყენებით და მასწავლებელი სთავაზობს სიტყვების კონკრეტულ ჩამონათვალს, როდესაც ხედავთ ახლა ჩვენ ეკრანზე. თუ კი ჩვენ მოვინდომებთ ამ დავალების მოდიფიცირებას და დიფერენცირების ელემენტებით გამდიდრებას დაბალი მზაობის მოსწავლეებისთვის, შეგვიძლია ამ კუთხით შემდეგნაირი ცვლილებები შევიტანოთ მოცემულ სიტყვის ცნების რუკაში. ჯერ თავდაპირველად დავაკვირდეთ თვითონ სქემას, რომლის შევსებაც ევალებათ დავალების ფარგლებში მოსწავლეებმა კონკრეტული სიტყვის ცნების შესახებ უნდა დაწერონ განმარტება თავისი სიტყვებით, შემდგომ მოძებნონ სინონიმები მსგავსი მნიშვნელობის სიტყვები, შეადგინონ წინადადება ამ კონკრეტული სიტყვის გამოყენებით და შემოგთავაზონ ილუსტრაცია, სურათი, რომელიც ამ ცნებას ასახავს მათი წარმოდგენით. დიფერენცირებული ვარიანტისთვის კი რა შეგვიძლია გავაკეთოთ? შეგვიძლია ცვლილება შევიტანოთ სიტყვების შერჩევაში, კონკრეტულად როგორ. შეგვიძლია მოსწავლეებისთვის, კონკრეტული ნაწილისთვის მოსწავლეთა შეგვიძლია შევარჩიოთ ისეთი სიტყვები, რომლებზე მუშაობის დროსაც, ტექსტზე მუშაობისას უფრო მეტად გავამახვილეთ ყურადღება. ან შესაძლოა თავად ბავშვებსაც მივცეთ სიტყვების არჩევის საშუალება და ამ შემთხვევაში მოსწავლე აირჩევს მისთვის უფრო მეტად გასაგებ სიტყვებს. და მეორე ვარიანტი შეგვიძლია თავად სქემის შევსებაში შევიტანოთ ცვლილება. შეიძლება სქემის მხოლოდ რამდენიმე უჯრა შევავსებინოთ, მაგალითად რომელიმე სამი უჯრა და შედარებით რთული უჯრის შევსება ამ შემთხვევაში დიფერენცირებულ მოდელში უკვე აღარ იყოს გათვალისწინებული. რა მოაქვს შედეგად დიფერენცირებას? როდესაც ჩვენ დავალებებში, მეთოდებში, სწავლების ორგანიზებისას ვიყენებთ დიფერენცირების პრინციპებს, ეს საშუალებას გვაძლევს, რომ გავითვალისწინოთ თითოეული ბავშვის ინდივიდუალური მახასიათებელი, შევქმნათ პირობები მათი პოტენციალის გამოყენებისთვის და განვითარებისთვის. და როდესაც სასწავლო მასალა ახლოსაა მოსწავლეთა ინტერესებთან, გამოცდილებასა თუ შესაძლებლობებთან, სწავლის პროცესი ხდება უფრო სახალისო, ეს კი თავის მხრივ ზრდის მოსწავლეთა ჩართულობას, სწავლის მოტივაციას და უკეთეს აკადემიურ შედეგებს ვიღებთ.